Adarashi turismis cuireului de astrul, da, dascul tihonizeba, batumis pieta de concert, ita de costumele bulișoicom. Manam teki ucrainele m-am hatrube sau trebata moedaze, batumis sa sauli, sam gazumile bașe hatua de astrule. Ecrotot de bulioptico iluzii, vicehneli nahadi, batumis greșe se niște obisa sa hauza misiahma, efti concretul literii de naia șezatelebeli. Sam gazumile bieni nahadi, dvoloștiri hebuke, gavele, da, umokles drușe șesrule bulis, acutari, ședevriți de astrule. Ucrainele m-am hatrube smir șecnil, anamorful nahad, ze batumis dramatul teatri, colona de bishui spirakala, kitara medrovește, nu bebidem șenibari obiecte biegam sahuli. Ramdiri vimetriani monacotis mohatuas, eksmam hatuarmam holot, od de otri seati moandoma. Ძალიან საინტერესო ნახატია, ლამაზი შენობებია გამოსახული. მათი ნაწილი უკვე ვიხილეთ, რაც შეეხება ნახატს, ის ქალაქისთვის კარგი რეკლამაა. Საოცრებათა მოედანზე დახატული ეგრეთ წოდებული ოპტიკური ილუზიების ზღვისპირა ქალაქისთვის პირველია. ნახატი ბათუმის ტურისტების ფოტოობიექტივში უკვე მოხვდა. Ილუზიურად ერთმანეთის გვერდით მდგომ ქალაქის სხვადასხვა ადგილას მდებარე ცნობილ შენობებთან სამახსოვრო ფოტო პირველებმა ირანელებმა გადაიღეს. Am ნახატზე ბათუმის ცნობილი და მშენებარე ობიექტებია გამოსახული. Ფოტოს გადაღებისას ნებისმიერი შენობის სახურავზე შეგიძლიათ დადგეთ. ნახატს რამდენიმე სახელწოდება აქვს. Მას ანამორფულ გამოსახულებას, 3D გრაფიკას ან ოპტიკურ ილუზიებს უწოდებენ. Მისი მთავარი აზრი კი ის არის, რომ სიბრტყეზე გაწელილი ნახატი სრულად მხოლოდ ერთი წერტილიდან, ფოკუსის ადგილიდან აღიქმება. Კიდრიშის ნაკრძალი, თამარ მეფის ხიდები, მზის კორომები და ცხემოვანი წმინდა გიორგის დედათა მონასტერი. Ეს ის ადგილებია, რომლებიც ტურიზმის კვირეულის ფარგლებში ქობულეთის მეექვსე საჯარო სკოლის მოსწავლეებმა დაათვალიერეს. ბუნებრივი და ისტორიულ-კულტურული საგანძურის დათვალიერებაში უფროს კლასელებს მეგზურობად პროფესიული სასწავლებლის გიდი უწევდა. Მაყოფილივარ, დიდი სიამოვნები წამოვიდოდი კიდევ ერთხელ და ნახავდი ასეთ ადგილებს. Ამ ახალგაზრდებს, რომელიც დღეს არის წამოყვანილი, მნიშვნელოვანია არა მარტო სანახაობრივად, არამედ შემეცნებითი თვალსაზრისით, რომელსაც აქვს მათთვის, ანუ ტურიზმისათვის და მათთვისაც მნიშვნელოვანი ეტაპი იქნება შემდგომში, რამეთუ ისინი გაეცნობენ არა მარტო აქაურ ეკოსისტემას, არამედ აქაური კუთხის და ჩვენი ლამაზი კუთხის ისტორიას, წარსულს და კიდევ ერთი ნათელი და ლამაზი დღე ჩაეწერება მათ ცხოვრებაში. Კოლხური შუამთის ტყეები, ფლორისა და ფაუნის რელიქტიური და ენდემური სახეობები. კიდრიშის ხეობის მრავალფეროვნება ათამდე აღსაზრდელმა ნახა. Შემეცნებითი ტურის ფარგლებში სკოლის მოსწავლეები სხვადასხვა სახის სპორტული თამაშებით გაერთდნენ. Შემეცნებითი ტური კომუნეთის მუნიციპალიტეტის ტურიზმისა და ძეგლთა დაცვის ორგანიზებით გაიმართა. Შესანიშნავი დრო გავატარეთ. Მოვინახულოთ ისტორიული ადგილები, ულამაზესი კინტრიშის ხეობა. Აქ არაერთხელ ყოფილან ამყოფეს, თუმცა დღევანდელი დღენამდე გამორჩეულია. Კარგი ტური გამოვით. Ტურიზმის კვირეულის ფარგლებში დავგეგმეთ ტური კინტრიშის ხეობაში. ამდაგვარი ტურები ხელშეუწყობს ტურიზმის პოპულარიზაციას ქობულეთში და ასეთი ტერიტორიების მნიშვნელობას. Kali Surneli, muzica kinofilmidan Ameli, Vardisperi Pantera, Hello Dolly, ეს სიმღერები ტურიზმის კვირეულის დასასრულს ბათუმის პიასაზე შესრულდა. Კონცერტში მონაწილეობა ბათუმის ხელოვნების უნივერსიტეტის, საზღვაო აკადემიისა და კონსერვატორიის სტუდენტებმა მიიღეს. ტურიზმის კვირეულის დასკვნითი ღონისძიება კოსტიუმირებული შოუ იყო. კვირეული შედგა, ასე აფასებენ ტურიზმის დეპარტამენტის წარმომადგენლები ტურიზმის პირველ საპილოტო კვირეულს. Piesa de gamarsuli am concertit, dasrul da turismis cu ireuli, am asta ne-au dasrul da cola izgon în gonisie, barat sam cu ireuli spargleb și o gamarsuli, es cu ireuli, spirul a ceatar da aceara și a zis că s-a pilot de hasia ticode, dar vime domne, tu mama valță, supra parto hasia smire, supra beuri adamiani, beuri și am surlebeli, ne-a ceartuli. Turismis cu ireuli o zidar va mai da itro. Pranebis festivali, muzeumebi ghiatsis kuesh, breakdance-is workshopebi, kedlis mkhatroba, shemetsnebiti eko da agroturebi. Es is ghonizdzebebia, romelits regionshi erti kviris ganmavlobashi gaimarta. Kvireuli tsels pirvelad chatarda, organizatorebi amboben, rom is traditsiuli ikneba da samomalot upro mashtabuli gaxdeba.